ფიქრო რომ არ არის კარგი ბუნებრივია, იმიტომ რომ მოიმატებს ფასები ყველა პროდუქციაზე. რასაკვირველია, ძალიან ცუდია. სამომხმარებლო კალათი იზრდება. აი ეს ტარიფები საოცრად გაძვირდა და ხელფასები მოგეხსენებათ მასისათვის იგივე დარჩა. საბაზრო ეკონომიკა სანამ იქნება, ყოველთვის იქნება გაძვირება და გაეფება. ეს არის ზოგადი კანონი საბაზრო ეკონომიკის და კონკრეტული პოლიტიკა ახლა როგორ ნაწარმოს თარობა მე მეშკომენდური არ ვარ, მაგრამ არ მოდის რეგულირებები შეიძლება. რა თქმა უნდა ცუდია, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი რაღაცა მიზეზი. ალბათ ესეც რაღაცა ესეთი გლობალური საკითხია, რომელიც ჩვენს ეკონომიკაზეც აისახება. პროდუქტები გაძვირებულია, ყველაფერი გაძვირებულია. ახლა მოხუცებულ ადამიანს ძირითადად წამლები ჭირდება. ეს წამლები ძნელია საშონელად. ძალიან გაჭირდა. ყველაფერი გაძვირებულია. ახალწოდთან ერთად ტარიფებმა მოიმატა საგრძნობლად და არ არის ეს კარგი, რა თქმა უნდა. რა ვიხლებ, არაფერი სახარბიელო მაგხრივ არაფერი არა, პირიქით გაიაფებას გვირდებოდნენ და რომ მოიმატა ძალიან ცუდია. ძალიან მხერხულია შეშემოგელა ასეთი გაძვირება. ესე ადამიანს რო აქვს 180 ლარი, როგორ უნდა გაუძვირო? არაფერს ასეამონო ამაში არ არის. დოლარის კურსმა რომ მოიმატა, ხელფასები და სხვა რაღაცები არ გაზრდილა და მხოლოდ გადასახადები გაიზარდა და პროდუქტის ფასი. ძალიან სამწუხაროა რომ გაძვირდა ტარიფები, მაგრამ შეიძლება ხდება ისე, რომ სახელმწიფო სხვა გზა არ აქვს უნდა გააძვიროს. საშინელებაა შვილო, მე მგონი. ეს ხონდა ფიქრობდეს თავობა აი ესეც პენსიონერებზე, რომელსაც არ აქვს საშუალება, არ არის სამუშაო, არაფერი და რა ვიცი, ღმერთის წყალობით თუ რამე გვეშველება, გვეშველება თუ არა და არასასურველია უბრალოდ ესეთი ეკონომიური სიტუაცია, რომელიც არასდროს არ ყოფილა. მანამდე ყოველ შემთხვევაში არსებობა შეიძლებოდა. ეხა უკვე გაუსაძლესი პირობებია არსებობისთვის.